საბოლოო სრულყოფილებამდე წმინდანებიც ვერ მივიდნენ. რომელ სრულყოფილებამდე? აი იოანე მოციქული რო ამბობს, რომ გარდავიცვლებით თუ ვცხონდით, დავინახავთ, რომ ისეთივე ვართ, როგორიც ის არის, გესმით? აბა მაშინ რა გამოდის, თუ წმინდანებიც ვერ მივიდნენ იქამდე და აქ არის საიდუმლოება ჩვენი გამოხსნისა. რასაც შენ ვერ ასრულებ, ვერ შეავსებ, იმას ღმერთი შეგივსებს. ოღონ იმ პირობით, თუ შენ უკან არასოდეს დაგიხევია, თუ შენ ბოლომდე ცდილობდი გებრძოლა, გესმით? ბოლომდე ცდილობდი ერთგული ყოფილიყავი ქრისტესი. და თუ დაეცემოდი, ისევ წამოდგებოდი, ბრძოლას არ წყვეტდი. გულმხურვალე იყავი. უბრალოდ ადამიანი ხარ და შენი რესურსი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ქრისტეს მიემსგავსო. და ღმერთი არც გაძლევდა ბოლომდე გაქანების საშუალებას, რომ შენ თავდაბლობა შეგენარჩუნებინა. ყველა ვერ გახდება გრიგოლ ხანძთელი. მესმის, მაგრამ რო წარსდგები, თუ ბოლომდე იომე და არ გაჩერდი, დაინახავ, რომ ისეთივე ხარ, როგორიც ქრისტეა, იმიტომ რომ ღმერთმა შენ მიერ ვერ გაკეთებული, იმიტომ კი არა რომ ქრისტესთან ყოფნის სურვილი არ ქონდა, არამედ იმიტომ რომ უძლური იყავი და აი ამ უძლურებას შეავსებს. თორე ესე წმინდანებიც ვერ მივიდნენ აქამდე.